თავის დასაღლავიდანაც თვითონ გამოიჩედა ოპოზიციონო ჯამში ესია, იმიტომ რომ 40%-ს თუკი ვერ დააგროვებენ და ნამდვილად ვერ დააგროვებენ, თუ თუკი ბლოკი არ შეიქმნა, აი მე ვფიქრობ, აი და საუბრის დასაწყისში ეს უხილი მქონდა. მე მგონი საქართველოს ეოცნება მეშმაკობით დაჯაბნა ოპონენტები და მე მგონი მოატმულა, არ ვიცი. თავის დროზე წამოიკიდა, მოდი ასე. წამოიკიდეს, ხო. ისე როდესაც დამალეს ეს კონსტიტუცია, ქართულმა ოცნებამ ეს კონსტიტუცია დამალა. დამალეს. და პროპაგანდა გადაიტანა ვადაგასულ კონსტიტუციაზე. წამოიკიდა მასე ოპოზიცია და ეს ყველას დაავიწყდა. სენსაცია, სენსაცია. და იმ პროპაგანდით მოდის დღემდე ეს ყველაფერი. რევიზია არ გაკეთდა რომელ კონსტიტუციაზე საუბარი. რევიზია არ გაკეთდა არც ექსპერტების დონეზე, არც საკონსტიტუციო სასამართლოს დონეზე. ვერ ერკვევიან, ვალერი, ვერ ერკვევიან. ჯერ ჩვენ განაცხადეთ თავის დროზე და ხო მე. მასო ზაფხულში. ხადაგად ვერ დავდგები, ქუჩა-ქუჩა ვერ დავიწყებ, ხო? იმიტომ რომ კონსტიტუცია ერთია. ამ ქვეყანას სხვა კონსტიტუცია არ გააჩნია, ესაა. ეგ ის 17 წლის კონსტიტუცია აღარ არის ისა ესე. ესე 2017 წლის მიმეორე. ხო, აი 13 ოქტომბერს. გაუმეოროთ ამ იმას. 13 ოქტომბერს. ყობახიძე ჯერსო. 2017 წლის 13 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსვლით დაამტკიცა საქართველოს კონსტიტუცია, რომლის გარდამავალ დებულებაში მე-9 პუნქტად შევიდა 2020 წლის არჩევნების საარჩევნო წესი. ამ წესის მიხედვით 2020 წლის არჩევნები ტარდებოდა 3%-იანი პროპორციული ბარიერით და შერეული სისტემით. ანუ 73-77. ამის შემდეგ ერთი წლის შემდეგ იცვლება საქართველოს კონსტიტუცია. ო დეკემბერში. და 2018 წლის 20 დეკემბერს შედის ზალაში ახალი კონსტიტუცია. რომლის გარდამავალ დებულებაში უკვე ეს ტექსტი აღარ არის ამოღებულია და ძირითად ტექსტად დარჩა 37 მუხლი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოში ყველა შემდეგი არჩევნები ტარდება პროპორციული წესით, მაჟორიტარი უქმდება და რჩება 5% ბარიერი გადასალახი. აი ეს კონსტიტუცია დღეს ზალაში ამასო და პროპაგანდა ქართული ოცნების გადავიდა თუ არა პირველივე დღიდანვე? ხო, პირველივე 2017 წლის კონსტიტუციის ჩანაწერზე ყველას დაავიწყდა, რომ არსებობდა 2018 წლის 20 დეკემბრის კონსტიტუცია. გასაოცრება. რამდენი ბაიყუში და ჩაითრი ამაში და წამოიკიდა თავი და ბოლო. ამოკიდებულია მთელი ოპოზიცია ეს. და დღესაც არავის არ უნდა ამ რევიზიის გადასინჯვა თუ რევიზიის ჩატარება. ამიტომ აქ რა თქმა უნდა შეცდომა პოლიტიკური სახეზეა. ესა ეჭვი მეპარება. ოპოზიციამ პოლიტიკური შეცდომა დაუშვა. ხო, აშკარა შეცდომა აქ დაშვა. და მეორე, ეხლა რა ფორმულაზეც არის საუბარი და. ეხლა წარმოიდგინეთ, ამ ახალი ცვლილებების მიხედვით რჩება პროპორციაში 1%-იანი ბარიერის გადალახვა. 1%, ბატონო, არის 20000 ხმა. 20000 ხმას გადალახავს დაახლოებით 15 სუბიექტი. კი, სადღაც ესე, მე 8-ი დავთვალე. ანუ 5 მოთამაშის ნაცვლად მოედანზე შემოვა 15 მოთამაშე. აუ რაჭრელი სასწაული. ყველა მიიღებს თვითონ მანდატს, მეც ისინი ვერ მიიღებ. აა. იმიტომ რომ 1% კი არის კოტი გადასალახი კოტ ბარიერის კოტა, მაგრამ 1% 5 მანდატს კი ვერ იღებ, 1 მანდატს იღებ. აა. და მეც ვერა. საერებს, ორი. იმიტომ რომ მე მოდის უკვე გამყოფის ესე თქვა მექანიზმი, როგორი იყოფა მანდატები და თუ მოცემულობას, რა თქმა უნდა, ვერ შეწდება მოცემულობას, იმიტომ რომ 70000 ხმა მაინც ჭირდება ერთ მანდატს, რომ მანდატი მიიღო და 70000 ხმას არ ამგონია 15 პარტიიდან 5-ის გარდა ვინმე მიიღოს, ხო? 5 შეიძლება ვერ მიიღოს. პატარა პარტიები არიან, ნუ არ მინახ სახელგანწყობილებს ვისაუბრო, მაგრამ ასეა, გადავხედოთ საპრეზიდენტო არჩევნებს, მაქსიმალური ხმა იყო 35000 ერთ-ერთ პარტიაში. ამიტომ უყურეთ რა ხდება. დაუშვათ, ხუთი პარტიიდან ნაცმოძრაობა, ეს რა ქვია, ევროპული საქართველო, ოცები, არა, ოპოზიცია უნდა ხოთ, ლეიბორისტები, შემდეგ მოდის იქ, ხო, ნინო ბურჯანა და დემოკრატიული საქართველო, შემდეგ მოდის ლელო, ხო, გირჩიც იქნება. და მერე გირჩი და სხვა ასე შე. და ეს თო ისინი არ შევლებ. მაგრამ ეს ხუთი ვთქვათ, რომ ძირითადად მოთამაშე ხუთი, რომელიც ხო 3%-იან ბარიერს თავისუფლად გადალახავს. ხო, 5%-იანსაც გადალახავს. ეხლა ამათ
ამათ აქ ჩანსი მიიღონ ზოგმა 25 მანდატი, ზოგმა 20 მანდატი, ასე შემდეგ. მაგრამ დანარჩენი წული პარტიები მიიღებენ თითო მანდატს. ანუ ჩავთვალოთ რომ 15 მანდატი ძევს სავაჭროთ. აჰა. და რატო ახლა ეს ბუნებრივი ვაჭრობა ეს არ არის, მაინც დამაეც ახლა ცუდი გაგებით ვაჭრობა, ხო? აქეთ ოპოზიცია უნეო, რომ 15 მანდატი, 15 მანდატი მე მჭირდება და ჩემს ესე ვთქვა ბანაკში შემოდი. იქით თარობა უნეო, მე მჭირდება ჩემთან შემოდი. ხლა ყველა პოლიტიკური სუბიექტის რა თქმა უნდა პოლიტიკური ამოცანა არის რომ რაც შეიძლება მეტი ისეთი მექანიზმი მიიღოს რითაც თავისი პოლიტიკური პარტიები რომ ხელში კონდეს იდეების რეალიზაციას დაიწყოს ხო ასე ესეა რა თქმა უნდა თემატიკური მსჯელობა წავა რომ ეს პროექტი თუ გამაკეთებია და ამ პროექტს თუ გამაკეთებია მაგრამ ვის უფრო მეტი რესურსი აქვს ხო გავაცებს ესე ქართულოზე მე ერთი მოთამაშია და ანუ უამრავი ასე ვთქვათ კალათა აქვს მინისტრების პორტფელები აქვს, პარლამენტის პორტფელები აქვს და ასე შეაღმასრულებელი. და აღვდეთ 50-მდე დიდი მსხვილი თანამდებობა. რა თქმა უნდა, კალათა დიდი აქვს. ოპოზიციას რა აქვს არაფერი. აა, ბოსკერცხებია. და თან 5-6 არიან ერთად და ვერ იყოფენ ამას ყველაფერს. ამიტომ ეს პატარა მოთამაშეები ლოგიკურად და ბუნებრივად წავლენ იქ სადაც მსხვილი კალათაა, ხო? სადაც კვერც გადმოგვიგებს. ხო. ანუ გზა გაეხსნა ამ მოდელით. აა, ეს კიდევ პარტიები გადავიდნენ თავრობის პაკეტში. ო, მიეყიდებიან ეს ორი ხარს. ხო, ჯამურად როთულიან. აქ არის ერთადერთი გამოსავალი. სხვა გამოსავალი აქ არა. მე საკაშვილმა გააკეთა განცხადება, მიესალმა ამ პროცესს და მეგონა რომ ის დაინახავდა პრობლემას. მეც გავიკვირდა, ვერ მივხვდა რომ აბრიყვებია. და აქედან თქვენი ეთერით მიმართავ რომ ნუ არიყო ეს ორი განცხადება. არიყო. მე დავეჭი, რატო ამბობ. შეიძლება დიპლომატიურად სწორი იყო ამერიკის ასე თქვა საერთო ჩართული და კომპრომისი მიღწეულია, მაგრამ საარჩევნო შედეგების მიმართ არანაირი სწორი მიდგომა არ იყო. ეცეს. ნუ ამით ლეგიტიმაციას უკეთებ ქართული ეთნების დარჩენას ხელისუფლებაში. ლეგიტიმაცია ხმას ვერ მოუ. მარტო ვალერი, ეს 6 თვე იბლატავებენ. თან დაუგვიდი, ისეთი უცნაური რაღაცა. მე ეს განცხადება რომ ქუჩაში არ გამოვალ. აი, მაგის ფავიდოდა. რა განცხადება? საიდან მოგდით თავში ხალხო, ესეთი რაღაცა. კაპიტულაცია ესა რა. ის გაიბლატა. არ ვარ ხომ ახლა არც ღალატს, არც კაპიტულაციას, მაგრამ რა უბედურობა აქვს? ვის სახელით ლაპარაკობ? ო, სხვა და ქართული ხალხი არ გეთახობათ მაგაში. ასე არ გამოვალ ქუჩაში. თუ იქნა საჭიროება გამოვალ. და რას ვიზამ? ვინ დაგვიშლის ახლა? ბოკერია დაგვიშლის თუ ისა რა ქვია? ვინმე სხვა. მაგრამ გამოსავალი რაშია იმას? რაშია ეგებ თავაში? მე საკაშვილს ამ შემთხვევაში მოუწოდებ პირადად რა. რომ არც ერთ შემთხვევაში არ მოხდეს რომ ცალცაკე წავიდნენ პარტია. გამოვიდნენ ერთიანი სიით, მაჟორშიც და პროპორციულში. არ წავლენ ამაზე. ეს არის მოგების ერთადერთი ფორმულა. ნუ 40% გადა. რა თქმა უნდა, ერთადერთი ფორმულაა. არ წავლენ მე ვფიქრობ რომ ეს სულ მალე შეიძლება ესენი დაეტაკონ ერთმანეთს. სხვა შემთხვევაში ქართული რეალობა რო ვიციე რა. ო მე რაც მინახავს წარსულში არ ეს ბევრი მინახავს. გადაგდები შანსი არ არსებობს ხალხო. არანაირი შანსი არ არსებობს რომ ტორტი არ გეჭიროს ხელში და ისე ის გაჭრა და გაანაწილოს. ტორტი ვისაც უჭირავს ხელში ეს არის ხელისუფლება. ამიტომ როდესაც იყო სიტუაცია ძალიან რეალური რომ საერთაშორისო ზეწოლა ქონდა ზიმერო ყველაფერზე წამსვლელზე თანახმა იყო ასე უბრალოდ რაღაც შეთანხმებაზე არ უნდა დათანხმებულიყო მოტივი რა არის რატო დათანხდნენ თან ერთ დღეში რაღაცა რა ვიცი თავიანთი ადგილების ალბათ მეც სახელმწიფო ინტერესი აქ ხელთან გაშვებული ამას ათ უნდა ლაპარაკო სხვა შეიძლება 20 ივლისის შემდეგ გამოჩნდა რომ ინტერესები და აქ უკვე დაიწყო ცალკეული ინტერესების დომინირება და ალბათ მიმართულია ეს პროცესი იქით რომ ყველამ თავისი რაღაცა მანდატი ჩაიდოს ჯიბეში მანდატი ეს არა მანდატზეც არა უსაფრთხოება ხო ბევრი ხო პოტენციურად დამჭერთასიე დასაჭერთასიებში იყვნენ ეს გამოსწყვეს რა რომ შეიძლება ეგეც იყოს რომ ხონ არ დამეჭირო და ჯანდაბას რა ალბათ მე ეჭვიანად შევხედი ამსაკ და ლოგიკითო აბა არანორმალურობა რო დათანხდნენ ამას. აბა დაჭერების შეჩერება უნდა და ეგება მერე აფეთქდეს. არ მოიგინება ჩამკეტი ხა ასისულელი შემოიტანე. ხო, რა. ჩამკეტად მოიშველიეს 40% და ვის კეტავს ეს 40%? ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას. მაგას ფიქრობ. ეე, არჩევნების შედეგები როგორც უნდა დამთავრდეს? ვერცეთი პარტია ვერ იღებს 40% ოპოზიციის და რაც იმას ნიშნავს, რომ ამ პარტიას უფლება არ ექნებათ მოითხოვონ მრავალსავის თავრობის კომპლექტები. ეს ეს მანდატი გადაეცა თავრობას, ესე გამოდის, ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებას მიეცემა ვადა ორკვირიანი, რომ ორკვირაში
და აკომპლექტოს ახალი ისაში ებავეთ და წაიყარეთ. ისაში ერა ერთ ღამეში იბნება. იბავეთ, რიკე დაურეკავეთ, მოვდივართ, მიგვიღეთ. და თარიგებიც არის, იცოდეთ რა ხოცნა არ ჭირდებათ, ხო? ამიტომ რატო ვაკეთებთ ისეთ მახეს, ვიგებთ ჩვენი აი ჩვენ თავს. შეიძლება ხო ესე ფიქრავ, აი გულწრფელად გევნე გუში, მე თავზარი დამეცა, რას თანხდებიანი და რა უღაროდა. მე ბაბატიო სულელა, მაგრამ იმასავით იჭდეთ იბაში, რა ქვია. გარამი და რა დათანხდებიან კიდე 100 საოცრებაზე კაც. ხალხს უპირდებით, ბატონო, ჩემო ძმებო, ოპოზიცია ჩემი წერი არა, ჩემი ძმები არის. ეს ტრიო ტრები არა. გული, აა მოგანდეთ ეს პროცესი, ხმას არ ვიღებდი ამაზე აქამდე, ხო, კონსტიტუციურ სასულელებს. მოგანდეთ ყველაფერი, იმიტომ რომ ჯეროდა თქვენი გეთ. რა, რა, რა გააკეთეთ ეს? ხალხს უპირდებოდით რომ შემდეგი არჩევნები ვადამდელი იქნება და მაინც და მაინც პროპორციულად ჩატარდება. რატო დათანხმდით? ხო, აი ეგო. იმაზე რომ შემდეგი არჩევნები არ იქნება ვადამდელი და თუ იქნება, იქნება ამ წელს. რატო დათანხმდით? შერეული, რატო დათანხმდით მაგას ხო? ხო პირდებოდით ხალხს, იქნებოდა პროპორციულად. რა ბიზნეს რო ედავებით, გადაგვაგდოთ. თქვენ რო გადააგდოთ ახლა ეს ხალხი ეს როგორ არის? ეს უკვე სენსაციური გაცხადება ვარ. ამიტომ მე რა თქმა უნდა ისევ და ისევ სანამ განხილულა ამ პროცესზე ვარ რა თქმა უნდა კრიტიკული რადიკალურიც უკვე თქვენს მიმართ მაგრამ ამას ვაკეთებ იმიტომ რომ გონს მოეგოთ ყველანი რომ ამ სიცოცხლეებს არ დავთანხმდეთ ძალიან გთხოვთ ეს ქვეყანას უკავშირდება ხალხის მომავალს უკავშირდება ჯერ ერთი ინგრევა მთლიანად სახელმწიფო მოწყობის პრინციპი ამასაც დააკვირდით რას აკეთებ ხო სერიოზულად და მე მეორე კარტ ბლანშ ხელში რატო აძლევთ ქართულ ოცნებას ჩუქნიან იცი ლოგიკით ჩუქნიან და რაზეიმობ, რა გაქვს საზეიმო? ექვსთვეში დავინახავთ, რაღაც გექნება საზეიმო. მაგრამ არ მინდა ეს შედეგი დადგეს. მე მინდა რომ პირიქით შეიკრიბოთ. ყველა აზრი მოისმინოთ, ყველა ის გადასინჯოთ ყველა პოზიცია, რაც რამე აქამდე გაკეთებულა და რასაც ახლა გთავაზობთ დასათანხმებლად. ჯერ კიდევ გაქვს დრო. პატივცემული თუ რა ქვია, დიდი მადლობა დიპლომატიურ კორპუსს, ყველას, მაგრამ როცა შენი ქვეყნის ინტერესებს ეჯახება, ხო? აი ესეთი პრობლემის ამგვარად გადაწყვეტა, იქ ბოდიშის მოხდათ შეიძლება დიპლომატიურ კორპუსზე თავიდან უნდა დაიწყოს მოლაპარაკება. არ შეიძლება ასეთ ულტიმატუმის გადაწყვეტა. სვაჩორეს ეს თაკო ჩარპიანი მიხვდა ამასა და გირჩიც მიხვდა. გირჩმა თქვა რომ უთმობენ და რატო უთმობენო. თაკომაც იგივე თქვა ფაქტიურად ჩარპიანმაც. მე გამიკვირდა სააკაშვილის თორე სხვისი არ გამოკვირვებია. სააკაშვილი ეიფორიას აყვა ახლა ეს თან ამერიკა რო ლობირებს ამ ამბავს. თან იყო აი წინაპირობა იყო რომ ჯერ პატიმრებს გამოუშვებენ და მე აბა მე რატო შეცვალეთ ეს პოზიცია ხო რატო ვინმე გაიძულა გამოეშვა ჯერ ეს ხალხი და მე დამშდარიყავთ მონაპარაკების მომენტში აი ვითა დრო გვეწურებაო და დრო იცი რა არის როცა უნდა შეგა თუ კონსტიტუციის ცვლილებისთვის არიან მზად ვადასაც გადაწევენ იმ კონსტიტუციაში და ნუ გააჭვირეს საქმე ამით რა ქვია მომიზეზებები ხო აბრიფავე რა ისე სორი ხა მე მგონი ხო აი ალბათ ესე არის რა რომ არიციან და ალბათ აი ესეც ამასაც ვერ ხვდებიან და იმათმა გააბრიყვეს. ამით ახლა მე გუშინას ვფიქრობდი ამას ქართული მოოცნება რაც უნდა და მიიღო. მართა რაც უნდა და ის მიიღო. არა მე ვერ ახსენი კიდე გეუნებით ხო გეუნებით აი მიმძიმს ახლა რომ აი ფიქრობ როგორ შევაფასო და ეს სამძიმარია თუ მისალოცია გამარჯვება ეს ვერ არ ვიცი იმიტომ რომ მისალოცი რა არაფერი არა ამას ხედა. არ არის მისალოცი რა, მართლა არ არის. ადვილად აიღებენ იმას რა ქვია 40% პლუს ერთ ხმას. მართლა ნებისმიერ სტატისტიკას გადახედონ. ნებისმიერ. და დათვალონ ის რამდენი კაცია შესაძლოა აი ბოლო არჩევნებში რამდენი მოვიდა ნახონ. იმის მიხედვით დათვალონ ეს 40% რამდენია შეადარონ ციფრებს და მიხვდებიან რა თამაში შეყვეს თავი. მაგრამ რა გინდა როქნა ბატონ დავით? სამწუხაროა რომ ისტორიული მოვლენა უწოდეს ამას და სამართლებრივი მოვლენას უწოდებ მე ეს არის სამწუხაროა. ახლა გუშინ თქვენ ისტორია ის გაახსენდება ორი დღის შემდეგ ამათი ბარკი ბოქობა. არაფერი ისტორიული არა მაგრამ ეს გადაგდებები რა მოდაშია ხო? და არის იმან რომ გადააგდო და სოფლიომ გაიგო. ბიზნესი ხალხი გადააგდო და ოპოზიცია ორი პირობა გადააგდო ორი ერთი რომ ჯერ პატიმრები და მერე კანონი პატიმრები არ გამოუშვეს და დაჟე ისიც თქვეს რომ საერთოდ არ გვიმჯელია ამ თემაზე ანუ ოპოზიცია ხალხს ატყუებს და ახლოს ეს თქვეს ამას რეაგირება არ მოყვა და მეორე რას დაეთახმეთ 2020 წლის არჩევნების შემდეგ თუ იქნება ვადამდელი არჩევნები ის არ ჩატარდება პროპორციულად რატო დაეთახმეთ რატო გადააგდეთ ხალხს არ უნდა დათანხმებოდნენ ამას
Ანუ თუ ბიზნეს გადაგდება, ითვლება გადაგდება და ოპოზიციის გადაგდება გადაგდება. და რა კიდე ბიზნა მაბაროტია უღო ამათა. არ ვიცი. არ ვიცი რას მივაწერო ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემით ყველა ოპოზიციის ლიდერის მიმართ. მაგ უმრავლესობასთან პირადი პოზიტიური ურთიერთობები. გული მწყდება რომ ამ განცხადებას ვაკეთებ და ვიცი ამ განცხადების შემდეგ რომ მათაც გაუჩნდებათ ჩემთან რაღაც ესე არა პოზიტიური დამოკიდებულება, მაგრამ იძულებული ვარ თქვა ეს სიმართლე, იმიტომ რომ აქამდე გაჩერებული ვიყავი. ბოლოდინი მქონდა უკეთესი და ვხედავდი პროცესს რომ ქართულ ეცნებას მოდი ესე ბჭყალეში თქვა დედა აღარ ყავდა, ხო? არ ყავდა, არ შეხლავდა. აგა დედაც ყავდა, მამაც ყავს უკვე რა. კი, მაგრამ ავიცი, ვეცდა და გაგულწრფელად გეუბნები, ძალიან ბევრი რაღაცა დაუთხმეს და ან ამერიკელებმა უთხრეს ეხლა ეს. კარგი, ხა, მასე ახლა მე გაგახსენებ, ხო? მე ყოველთვის ხო მართლა რა კასანდრას წყვლასავითა ვარ. 2004 წელს, 5 წელს ამერიკელების თხოვნით პარლამენტში შემოვიდა პროექტი, რომ ცხინვალის ადმინისტრაცია უფროსორად რაც იყო აკეთა ჩვენ კონტროლირებდა, ხარ? გაფართოებული სანაკოების პროექტი გახდა. მახსოვს, ო. და მითხრა, ანუ ახლა აღარ მინდა სახელგანწყობის და ერთ-ერთი პარტიის ლიდერმა მითხრა, რომ უნდა დაუჭირო ხარი ამერიკელების მოთხოვნა. და მე ვთქვი, მამა ღმერთი რომ ჩამოვიდეს, არ დაუჭერ ხარ. საჭო, იმან დაუპაჭვე. რატო არ დაუჭერ? ა, მე ვთქვი, ცხინვალს აძლევ ამ ადმინისტრაციას, ეს ხაბარი ბრუსელს. ა, და ესეც მოხდა რა. ასამბობო პირიქით, ეს არის საყრდენიო ჩვენ ორცხინვალში შევიდეთ. რა მოხდა? ა, გამოყარეს ჩვენ და სწორად დათვალეს ამერიკელებმა. მე პატრიოტიო, რა თქმა უნდა, ამერიკელებს ყველანაირად, მაგრამ სწორად დათვალეს. მე ბეჭო, უფრო ამერიკელებმა ესე სისულელე ურჩიეს ამათ. ესე ამა ესენი მარტრებენ თავს და რაღაცა იყო, არ ვიცი. სხვა შეიძლება რომ მოყეს მიშა სააკაშვილი, რეალურად ის ოცი კაცი მართა ამბობდა თუ არა, რომ შევავაპარეო და წამოვიკიდეო სააკაშვილი, თუმეს მართალია კატასტროფა ამაში. არა, მე ამ ისტორიის თვითხილელი კი არა ვარ, მაგრამ მონაწილეც. რა კამათი იყო ამას, რომ აი ამერიკელების ლობირება მიდიოდა, აი როგორ გითხრა პირდაპირ, აი ჩანდა. თუ არ დაუჭერ ხარ, ამერიკელები ჩაქტულიან რომ პრორუსული მოთამაშია. კი, მაგრამ როდის მე ამერიკელებს ველაპარაკე. აი, გელაპარაკები ეგება გატყოლებდნენ, თვითონ ამერიკელები ვინმე გამოჩნდნენ მაშინ? არა, პირადად არ ჩანდნენ ეგენ, ასად. მაშინ არ უნდა დაგეჭერა. ხო, არ დამიჯერები ავდეკი და მე არ მივეცი ხმა იმას. თან არა თუ არ მივეცი, გამოვედო თქვი რატომაც არ ვაძლევდი. მაგრამ მე მიმაჩნდა და ახლაც მიმაჩნია რომ მაშინაც სწორი ვიყავი და ახლაც, იმიტომ რომ ეგრო არ მეგობო ჩვენ და ის მოდი ასე ვთქვათ, ის საზღვრები დარჩენილი ხო ჩვენ როგორც იყო. დღეს 45 სოფელი არ იქნება დაღრილი და გადმოსახლებული იქიდან. კი და საღამოს რომ მოდივარ და ვალერი ტრასაზე ხა წუხელის ბათუმიდან მოვდივარ, ჩანს 2 კილომეტრი ის სამხედრო ნაწილები. ეგ არის იმ გადაწყვეტილების შედეგი. ჩვენივე ხელით, ჩვენივე ხელით გავაკეთეთ. გააფართოვეთ რომელმა დებილმა ურჩია, რა ვიცი რა. არ ამგონია რომ ამერიკელები ეგ წვიმანებში ჩარეულიყვნენ რა. არა, მე არ ვამბობ ამერიკას ახლა რომ დიდი როლი აქვს დემოკრატიაში. კი, მაგრამ ეს უკვე დემოკრატია არა, სიცოცხლეში მაგასი ახლა რო არ ჩაერიოს და რო აი მაგა ეს პროცესი ახლა რა შეძლო იმ ქალბატონმა, დიდი მადლობა, რა შეძლო მართლა. კი, მათ უნდათ რომ სტაბილურობა იყოს, დაძაბული სიტუაცია. მაგრამ ახლა ის ახლა ქრისტე ღმერთი კი არა, ადამიანია და შენ უნდა მიხვდე იმდეს, რაზე დათანხმდე, რაზე არ დათანხმდე. მე რა რო ის შუამავალი, შუამავალი არის იმისთვის რომ კომპრომისული შეთანხმება გააფორმოს. ხო და გააფორმება მაგათი. პირობებს ხარ თავაზობთ, არა პირობებს თქვენ თავაზობთ ერთმანეთს და მოგელაპარაკოთ. კუთხეში რომ მიყუდებული დამარცხებული კაცი იმას და წაათვა რა წასართმევი რა თქმა უნდა პოლიტიკურად ამბობ მე და არა მძარცველურად. სორი ხა. შოგჯენში იყვნენ უკვე კაცო მართა კაპიტულაციაზე მოდიოდნენ თან იხელა წნეხი მოდიოდა და რა სა როგორ შეცვალეს რიტორიკა ბოლო სამი დღე რა იყო ესა და ხალიჩები დაწოლილები ლაპარაკობდნენ. აა და ამ დროს ხოლმე ისე ის იმათ გაჯობეს პატრიციულო შემოძმებოდა მეგობრებო ოპოზიციაში გაჯობეს ამ პატარა ბიჭებმა რაც გეთის და აა, მე შეიძლება ვფიქრობ რა ვიცი. არის ვალერი 6:00 დაგვჭა, ნუ კარგი, აი დაუშვათ გვაჯობეს. ამ 6:00-ში რა? არა, გამოსავალი კიდევ მომ, არის ერთადერთი. ერთიანი სია. პროპორციულში და ერთიანი კანდიდატები მაჟორიტაში. ეს არის ერთადერთი ბოლო გზა, რითაც შეიძლება ბეჭებზე დადოს ოპოზიცია ხელისუფლება. ანუ ერთიანობა ძალაერთობაშია პრინციპი არ გამოსაყენებელი. ეხლა მე მიხვდნენ და ამით წავგზით წავიდნენ. მაგრამ არ მიდიან ამგზით, რომ ხედავდა გული რომ მისკლეო, იმიტომ რომ
Kazakat daude ki dres story akla be ra ra atavim tkiu akla ro kama gavagiziano daushat opozitsia. Gavagizianeba ira gamopkhizden unda marta gadagdevis pozashi dganan tavian da unebura. Nakhod egeba marta mere voipikro unda ertiani generalori sia daidos da zagli da gada qela shevide shigni da qela datlebit khalkho tu gina debatebshi davide rogors gina tu gina ertiebs sagat qela datlebit წამგებიან პოზიციას ოპოზიციას ყველა დათვლები. კი, ერთი პარტია ვერ აიღებს 50 პოზიციას, მართლა ვერ აიღებს. ან იყიდია რა ისინი, ან ამათხმებს. სხვათაშორის იმ წინა კვირებში იმაზე საუბრობდნენ, რომ ის ჟვანიაროა, ის ქალი უნდა წავიდესო, იმის ის უნდა წავიდეს. არაფერს არ წვა. კარგი რა. არ საარჩევნო სისტემა. საარჩევნო სისტემა და ხმას არავინ იღებს. ხმას არავინ. კომისიები რო 23-იანი უმრავლესობა აქვს, ქართულოს ნაც ხმას არავინ იღებს. გაჩუმებულები არა რაღაცა აწყობთ, არ ვიცი რა. არა და იყო ეს მომენტი, ყველაფერი მიიღო პოზიციას. ო, უნდა მიიღოთ ესეც რა. აი შევარნაძის დროს გახლავთ ბეიკერო ჩამოვიდა. კი, დათმო ყველა. შეხვდა შევარნაძე, შევარნაძე მეორე დღეს გასა განკარგულება დაუთმეთ ოპოზიციას და იქაც ასე იყო 53-იანი უროლის მოხონა მოკავშირს. და ესე იგი როგორი იყო ეს 13 წევრიდან 6 ყავდა ოპოზიციას და 7 იმას რა ქვია. ანუ 11 ყავდა და თანაც. აცმოძე რაბას მე. თუ ოპოზიცია არ მოუწევდა ხელს, ოქზე ოქვიძალაში არ შედიოდა. ბათილი. აი ეს იყო ბეიკერის ჩამოსული შედეგი. აა მაგან გააკეთე. მახსოვს ეს ბათეშოვის. უბრალოდ დაითრიეს მე 7-ზე 11. მიტო წააგო შევარნაძე, მარჩა რაბას წააგო. 11 რო იყო, ყველანი გადაიბირიას მე. იმ დღეებში. ამიტომ ჩემო ბატონო დავით. უამრავი გამოსილებაა დაგროვილი ამ წლების განმავლობაში. ტექნოლოგიურათაც რა ხდება, მოდელები რა გვაქვს. ჯერერთი საერთოდ თუ ხალხი გიჭერს ხალხს, მოდელს იქ მნიშვნელობა არ აქვს. გეთახმები. ყველა ვარიანტი მოიგებს და 2012-მა აჩვენა მაგი რომ იმ მოდელითაც შეიძლება და მოგებოს. ვირეში ყველა ოქი მოუგეთ მაშინ არ გაქვს. მაგრამ ნუ აქ როგორ ჩანს მოდელს ერთადერთი დანიშნულება აქვს რომ ყველა შეხვდეს სპორტის ნაკერი. ეს არის და ეს მეტი არაფერი. ეს ჩანს. ამათა სულა და რას ბაფიცებდნენ და რას გვერბენინებდნენ. ამის ვალერი არის. რავი 3-4 წუთი დარჩა. ესე იგი შენი სქემა არის რომ თუ გაერთიანდებიან აი ესე თქვა და მოუგებენ იმათ თუ არ გაერთიანდებიან და პარლამენტს შევლენ. რა ჩვენ პარლამენტს კი შევლენ, ქვეყანას აფეა შევლენ. ხო, ჩვენ არაფერი შედეგი. ისე ჩვენ შევით მოწყობილი. უფრო დემოკრატიული, უფრო გამჭვირვალე, უფრო როგორ საინტერესო პარლამენტი იქნება ვიდრე დღეს არის რა თქმა უნდა. მაგრამ უმრავლესობა ლაპარაკი დონეზე იქნება ეგში. გადა უმრავლესობა თუ იმად აქვს არც ერთ კანონს თუ არ შეცვლიან რაღა აზრი აქვს იმად ლაპარაკს. უკეთესობას ნუ არა ნუელის თუ ეს მოდელი გავიდა ისე როგორც არის შემოთავაზებული. მე მითქვია ბატონებოდა მე ხო იცი ხო ერთმერთს ხარ გაზაფხული ვერ მოყავს და. კაცო. შედეგს დავფიქსირებთ რაღაცას. მოუწევთ პასუხის გაცემა. მე ყველას გთავაზობთ ა ვიც არეთ ახვევით ბატონ ვალერის ოპოზიციით მოდი და გააბათილეთ და თუ გინდათ გვალმაგიდას მოგიწყობთ და იდებატეთ. მე ვფიქრობ რომ ბატონ ვალერი სორსაბოს და მე გუშინ დამებადა ეს აზრი და მთელი გზა ბათუმიდან მანქანით მოდიოდი ფიქრობ გარეკეს პეთქი ამათო იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა დაუთმეს. აი შენ სორი ხარ რა ნოხზე დაწებოდნენ კიდე ითხო მოითხო ოღონდ გაგვაკეთე ნუ კარგი რა ამერიკის ზეწოლას ვერ გაუძლებდნენ ესენი და რატო დაუთმეს ამდენი არიც მე არ მახსოვს ასეთი აგრესიული ზეწოლა აბა რომელიმე პოლიტიკურ პროცესში ყოფილიყო ეს იმდენად აგრესიული ზეწოლა იყო რომ ხელისუფლებას რომ არ გადაედგა რაიმე ნაბიჯები არჩევნებამდე არ მიიყვანდნენ და ამაზრს ვამბობ დიდი ბოდიში რა წინა პირას თაყვა ჩემპიონი ყავდა მე მეხარი ყველა ქართულ ნაცმოძრობაში ყველა კიო გრიგოლ ვაშა კიო გრიგოლ ვაშაზე იმ დღეს გამოვიდა თქვა კიო სანა ყველა პირობას არ შეასრულებ არ დავთანხმდები და უცბად დათანხმდა კვირა დღეს მართა გამიკვირდა ეს იმიტომ რომ ამას ხუჩებას იყო ეს საუბარი რომ სანა ყველაფერს არ დაისა არა ერთადერთ რომ ვიცხელი არ მოაწერალი ირმა ინაშვილი აა ხა ირმა ინაშვილს აღმოაჩნდა ამდენ ესე თქვა ოპოზიციო გაერთიანებაში იმისი ასე თქვა ალღო რომ ეს რაღაცა სუდისუნი უდიოდა ამ კაპიტულაციას ისე საინტერესო მაგრამ რა თქვა ეგ გირჩმა მაგალითად თქვა რომ ეს სამგებიანი არისო არის გირჩმა არ მოაწერა ხელი რა არ ვიცი მოაწერა თუ არა მაგრამ გააპროტესტა რომ ეს მომგებიანია კონცეფციისაო იგივე სამბობ თაკო ჭარკვიანის ხო იმის წევრი არის. ამბობს აგი შენც იგივესაო და მე მართლა გემნები, მე ვფიქრობდი რომ ასე რატო დაუთმეს მე. არ შეიძლება მოგებული რო ხარ კაცი და უთმობდე უაზროდ იმას ქულებ ნახეც. მადლობა ამ საუბრისთვის. კიდევ ერთხელ ყოველ შემთხვევაში დრო არის, ბატონო, კიდევ ერთხელ მიმართავ.
მაპატიე ტონისთვის, ასე გაბრაზებული. გაბრაზებული პოზიციისთვის ყველას ბოდიში სუხტი, მაგრამ არ მიიღოთ ეს პირაცხენად, მაგრამ ქვეყანას მეტი სერიოზულობა და მეტი პასუხისმგებლობა ჭირდება და მე ძალიან გთხოვთ გადასინჯოთ ყველა პოზიციებს, ვინც ხელი მოაწერეთ ამ დოკუმენტზე, თქვენ მარტონი არ ახართ, თქვენს უკან ჩვენ ვართ და გთხოვთ ჩვენი აზრი გაითვალისწინოთ. მადლობა ამ საუბრის. ვალერი გელბახიანი გახდა ჩვენი სტუმარი და მართა ვიფიქროთ, ეგება მართა აგებდა თუ აი ბოლო შევასო ბატონი ვალერისა რომ მაშინ ბლოკი შეიქმნასო და თანხდნენ, ეგება მართა მერე მგონი შეიძლება მოგებაც კი რა. ხდა შეიძლება. ერთიანი სით თუ წავიდნენ, აღ ამას აღარ ჭირდება ეს რაქია, მოდი ასე ვთქვათ. რას არ უნდა ფული ყაროს ბიზინა მაინც ვერ მოიგო. ერთზე ტრიალი. ერთი ერთში დადებს ბეჭებზე, ერთი ერთში. ო, მოუგებრო. ნახოთ, ნახოთ. მადლობა, მადლობა ამ საუბრისას. გემშვიდობებით, მე პირადად ხვალამდე 10 ნახვაზე პრინციპში ამაზე იქნება საუბარი და მე მაინტერესებს თუ იფიქრებენ აი ამ შესიმაზე და ეგება მართა ყველა მოხვიდეთ, ვინც მოხვალთ ამ დღეებში, აი ამ 2018 წლის 20 დეკემბრის კონსტიტუციის, სადაც არაფერი არ წერია ხალხო. გემშვიდობებით, ხვალამდე, კარგად ზანდებოდეთ.